საქართველოს მთავრობის ენერგეტიკულ გეგმებზე მატრიცაში არც ისე დიდი ხნის წინ ვისაუბრეთ. თუმცა კრასნოდარის ტრაგედია კიდევ ერთი ნიშანია ეკოლოგიურ სისტემებში ხელოვნური ჩარევა განსაკუთრებულ სიფრთხილეს მოიწყოს. ადამიანური მსხვერპლი, რომელიც გამორიცხოს საქართველოს მთავრობის დასახმების გეგმით გათვალისწინებული კაშხალების შენებლობა, სულ მცირე უნიკალური ტყეების განადგურებას და ათობით სოფლის ადგილიდან აყრას გამოიწვევს. მატრიცაში ორგანიზაცია მწვანე ალტერნატივას ხელმძღვანელი მანანა კოჩლიძე. თანამშრომლობის მანანა, კრასნოდარით მინდა დავიწყო, ეს არის რაღაც ტექნოკრატიული კატასტროფა, როგორც ჩანს პირველი შეხედვით მაინც. ასე ალბათ მაინც მასე არის რაღაც ან შეცდომა იყო, ან მართლა როგორც ამბობენ, თქვათ რაღაც პუტინის აგარაკის გადარჩენის ცნობა, თუნდაც პუტინის აგარაკის არა, მაგრამ ნუ რაზის კზე ძალიანად ტალღის დარტყმის აცილების იყო. ყოველ შემთხვევაში ეს არის სწორედ აი ეს ტიპის კატასტროფა, რომლის აცილება შეიძლება შესაძლებელი არ ყოფილიყო თუ ის ბუნებრივია, მაგრამ თანამედროვე პირობებში საზოგადოება და მოქალაქეები მზად უნდა იყვნენ მსგავსი სხვერპლის შესამცირებლად მაინც. ყოველ შემთხვევაში ჩვენ ვიცით, რომ მოქალაქეთა დიდი რაოდენობა იქ დაიღუპა, ვისაც ეძინა ადამიანებს, ეს ყველაფერი ღამე მოხდა, ვინც გაიღვიძა, მათ მოახერხეს, რომ თქვა, არსულიყვნენ სხვენებზე და გარკვეულწილად და ბევრი ადამიანი ძილში დაიღუპა და ეს არის მიუღებელი თან 21 საუკუნეში, როდესაც განვითარებულ თუ აი ყოველ შემთხვევაში არამესამე მსოფლიოს ქვეყნებში ადამიანები ასე იღუპებიან. პრაქტიკულად ითვლება, რომ თქვა, რუსები საკმაოდ ყოჩაღები არიან კაშხალების და ესეთი ტიპის ნაგებობების შენებლობაში. ეს არ არის ხა ჩამორჩენილი ქვეყანა ინჟინერული თვალსაზრისით. Ну, რუსეთი ხა არანაირი თვალსაზრით არ ითვლება ჩამორჩენილ ქვეყანად, დიდი ოცეულში შედის, როგორც ჩვენ ვიცით და დიდი რუიანის წევრია შესაბამისად და რაღაცაც ну, ჰიდროტექნიკური ნაგებობები თუ ინჟინერული მიმართულება ქვეყანაში რასაკვირველია საკმაოდ კარგად იყო განვითარებული, თუმცა ეს ყოველთვის იყო პრობლემა. ენერგეტიკა, რუსული ენერგია, საბჭოთა ენერგეტიკის და შემდგომში ამას მოყვა რუსული ენერგეტიკა, რომდესაც უსაფრთხოების ზომები არ არის ისე დონეზე დაცული, ამას არ აქვს შესაბამისი და გავახსენოთ თუნდაც შარშანდელი ტრაგედია საენერგოშინსკზე, რომდესაც მთელი კაშხალი ჩამოინგრა და რამდენი ადამიანი დაიღუპა. ანუ ეს არის ის პრობლემა, რომელიც თავის დროზე იყო საბჭოთა ენერგეტიკის პრობლემა და სამწუხაროდ ჩვენ ღმერთმა აგვაცილა მსგავსი კატასტროფები და იმედი მაქვს, რომ მე არც მეტიც არ იქნება საქართველოს. ეს იმედი მაქვს, რომ კატასტროფებამდე არ მივალთ, თუმცა მოდი დავბრუნდეთ ახლა საქართველოს. გავრცელდა თავიდან ინფორმაცია, რომ თავრობა აპირებს უტეხთ აშენოს ის თავისი კაშხალების მთელი კასკადი. შემდეგ გავრცელდა ინფორმაცია, რომ ინვესტორები არ გამოჩნდნენ და რაღაც პერიოდით გადაიდო. ახლა დასახმების სამინისტროს შექმნასთან დაკავშირებით ისე ვითქვა, რომ ჩვენ ავაშენებთ კაშხალებს, რომლებზეც დასახმება ამდენი დამდეგ. ანუ ეს გეგმა ძალაშია. ეს გეგმა ძალაშია, არსებობს გეგმა, რომ დააშენდეს 15 ჰიდროელექტროსადგური, აი ამ წელს დაიწყოს მშენებლობა და სადღაც 80 ჰიდროელექტროსადგური 85 არის ფლიანობაში გათვლილი. ახლა აქ არის რამდენიმე პრობლემა. პირველი პრობლემა მაგრამ ეს არის რა გვინდა ამდენი ჰიდროელექტროსადგური 85 ეხლა არის ნუ ის ჩვენ ახლა გვაქვს სადღაც 20-30 ჰიდროელექტროსადგური, რომელიც საქართველოს მოთხოვნილებას სრულად აკმაყოფილებს და ჩვენ ახსევე შეგვიძლია ეს თურქეთში გავიტანოთ. ის ახალი მარტო თურქეთში კი არა, რუსეთში გავაკეთებს. შესაძლებელი ახალი კაშხლების შესაძლებელი არსებობდეს ახალი სიმძლავრეების მოთხოვნილება, თუმცა ეკონომიკის განვითარება მას ტემპს შევხედოთ, ამის საფუძველს არ გვაძლევს ვარაუდისას. აქ არის ორი პრობლემა. პირველი ის, რომ არსებობს ენერგეტიკის განვითარების გეგმა, ანუ გეგმა, რომელიც იქნება ზუსტად გათვლილი, რამდენი გჭირდება, რისთვის გჭირდება, რომელ ეკონომიკურ მოდელზე დაფუძნებით გვინდა ეს და რისთვის გვინდა, იმიტომ რომ ამჟამად ეს ყველაფერი ექსპორტზე არის მიმართული და ნუ როგორი ესეც იყო გაცხადებული, რამდენთანაც მემახსოვს პრეზიდენტმა პირდაპირ ჩვენ ექსპორტზე არის მიმართული, მაგრამ სახელმწიფო ბიუჯეტში ნახავთ იმ კონტრაქტებს, რა კონტრაქტებიც არის დადებული. პრინციპში არაფერი არ შემოდის და ეს თავისთავადი პრობლემა, ეს ცალკე პრობლემა და მეორე სტრატეგიული გარემოზე ზემოქმედების შეფასება. ანუ მსოფლიოში ამჟამად, როდესაც ენერგეტიკის განვითარებაზე ლაპარაკობენ, ხდება ეს სტრატეგიული გარემოზე ზემოქმედების შეფასების დოკუმენტის მომზადება, რომელიც გვეუბნება რას? რომ ენერგეტიკის განვითარების რომელი სცენარი არის ყველაზე უსაფრთხო გარემოს დაცვის თვალსაზრისით და რომელია ყველაზე ნაკლებ ხარჯიანი. აი რაც შეეხება კაშხლებს და განსაკუთრებით დიდ კაშხლებს, ყველაზე დიდ ხარჯიანია, იმიტომ რომ მას
სჭირდება სულ შენახვა და სული მოვლა. Да, შენებლობის გარდა. Да, იგი რა თქვა ინგურჰესი, თქვა რომელიც 99 წელს შევიდა საბოლოო ექსპლუატაციაში, 94 წელს ის იყო ექსპერტების თქმით დაშლის პირას და 94 წლიდან დღეის ჩათვლით მიმდინარეობს ინგურჰესის რეაბილიტაცია. პრობლემები გვაქვს ინვალჰესზე, რომელიც ასევე სჭირდება რეაბილიტაცია. Да, ისაუბრო პრობლემებზე, იმედია იმ სახის პრობლემებზე არ არის ლაპარაკები, კაშხალი შეიძლება წყალმა გაარღვიოს და კაშხალი არა, მაგრამ თქვა ჩვენამდეც ვიცით ენერგეტიკოსების აუბრისგან, თქვა ჯინვალჰესთან მიმართებაში პრობლემატურია ტუნელი, რომელიც შეიძლება ასევე წყალმა გაარღვიოს და რაღაცა ტიპის დაზიანება პირდაპირ თბილისს მოადგება. ანუ არსებობს ბევრი ასეთი ტიპის პრობლემა საქართველოს ენერგეტიკაში, რომელზეც ენერგეტიკოსები ღიად ლაპარაკობენ და იძახიან, რომ სანამ ახალ ჰესებს ავაშენებთ, აუცილებელია ძველებს შევხედოთ და მათი რეაბილიტაცია გავაკეთოთ, რომ ეს რასაც ენერგეტიკოს. არის კიდევ გარემოს დაცვითი შეხედულება, რომ აუცილებელია სცენარები შევისწავლოთ. ენერგეტიკა ძალიან განვითარდა ბოლო 10 წლეულში, ასე შემიძლია ვთქვა. იგივე ვთქვა, გერმანიაში თუ მზის სადგურები არსებობს და გერმანიაში ის მომგებიანი, რატო არ შეიძლება ის საქართველოში? საქართველოში მომდენად არის ლაპარაკი ამ ეგრეთ წოდებულ განახლებად ენერგიებზე, მაგრამ რატო არც ერთი? ხო, განახლებად ენერგიებიდან რატომღაც ქარის ენერგიაზე და ასე. კი, რატომღაც განიხილავენ მარტო დიდ ჰიდროელექტროსადგურებს. ხოლო ის მცირე ჰიდროელექტროსადგურების ის მოდელი, რომელიც საქართველოში სამწუხაროდ თურქეთიდან შემოვიდა, ასევე არა მდგრადი არის, იმიტომ რომ პრინციპში ახდენენ დინარეების, აი თერგზე რაც ხდება, იღება დინარის დიდი ნაწილი და ის ექცევა გვირაბში და ერთის მხრივ ეს ქმნის იმას, რომ ლანდშაფტში და მეორის მხრივ ძალიან დიდ შემთხვევაში, მაგალითად ბახუჰესების შემთხვევაში, აქ გვექნება პრობლემა ადამიანების ხელმისაწვდომობასთან, წყალთან. ანუ თუ დღეს ჩვენ ლაპარაკობთ იმას, რომ იმ შიდა ქალთში მოსახლეობა წყალი არ აქვს, იმიტომ რომ ცხინვალში ბაყბაყდევიზის, რომელიც ამ წყალს კეტავს, დაახლოებით ისეთივე სიტუაცია გვექნება გურიაში. თერგზე ბოლომდე ვერ გავიგებ. როგორც მივხვდი პრაქტიკულად თელი თერგი, ამ ყაზმეში რომ ჩავალ თერგს ვეღარ დავინახავ, იქნება ბეტონი. ვეღარ დავინახავ. უკვე დღეს ეხლა აი გუშინდელი სურათები რომ ნახოთ, ეს არის უკვე კალაპოტზე მიდის სამუშაოები, იქ იდება დიდი მილები და ამ მილებში გაევლის თერგი, 10% რჩება მარტო წყლის, ასე იგი თავის დინებაზე, რაც პრინციპში ჩათვალეთ, რომ არაფერი არ არის. საერთოდ, როდესაც ვლაპარაკობთ ამ ეკოლოგიურ გეგმარებაზე, მე ესე შტაბის წილება მქონდა, ჩვენი ხელისუფლება განსაკუთრებით არ არის ამ საკითხით დაკავებული. თოთ იგივე ლაზიკაც რაღაც ისეთი სპონტანურ გადაწყვეტილებად ჩანს. იცით რა, მე არ ვიცი რამდენად სპონტანურია, მაგრამ ეს ძალიან საგანგაშოა, იმიტომ რომ თქვენ ახსენეთ, რომ ინვესტორები გაიქცნენ ამანხვანიდან, ამის შემდეგ ისტორია ვითარდება შემდეგნაირად. ენერგეტიკის მინისტრი საქ ნავთობის და გაზის კორპორაციას თხოვს, რომ შექმნას 100%-იანი წილის საწარმო ნამახვანი, კორპორაცია ქმნის ამ ნამახვანს, შემდეგ საქნაფტო გაზის აქციები გადის ლონდონის ბირჟაზე და უცებ გვეუბნებიან, რომ აი ამ გაყიდული პაკეტით უნდა აშენდეს ორი ჰიდროელექტროსადგური ნამახვანჰესების სამი კასკადიდან, ანუ ორს აშენებს სახელმწიფო და მესამესთვის იპოვიან ინვესტორს. თუ ეს ასეთი კომერციულად მომგებიანი პროექტებია, რატო ვერ პოულობენ ინვესტორებს და სადმირბიან ეს ინვესტორები? ხო, ესეც ხო საკითხავია. ლოგიკური კითხვაა. და მეორეც, რა გამოცდილება აქვს ახლა საქ ნავთობგაზს, რომ მან აწარმოოს ჰიდროელექტროსადგურის მშენებლობა? ეს ხო მილსადენიც აღარ არის უკვე, გადის მათი კომპეტენციის სფეროდან სრულად და კი, რადგანაც მე ხომ საქნათო გაზი უბრალოდ რაღაც კორპორაცია არის, რაღაც ის არის ბიუროკრატიული აპარატი უბრალოდ ვიდრე საინჟინრო კომპანია. ხო, მე არ ვიცი ხა რა ის მათ ფლობელობაში დღესაც არის, თქვათ ბაქო თბილისი ჯეიხანის სუპერვიზირებას აკეთებენ, ისინი რამდენად კარგად ასრულებს ბრიტიშ პეტროლეუმი იმ სამუშაოებს, რომელიც უნდა შეასრულოს და ბაქოსუბს, ანუ და გასადენები, ანუ მათ აქვთ თავისი მკვეთრად განსაზღვრული ჩარჩო, სადაც შეიძლება ექსპერტები წყალს აკეთებენ კიდეც საქმეს. ყოველ შემთხვევაში ჩვენ არ გაგგვია, რომ მათ რომელიმე ჰიდროელექტროსადგურის არ მეაშენებს. გასადენებს და გასადენებს თუ განვიხილავთ, დღეს ვკითხულობდი, რომ სამეგრელოს ტერიტორიაზე გასადენის მშენებლობაზე, რომ უნდა შედუღების ადგილების შესამოწმებლად ისე ცეზიუმ 137-ის გამოყენება დაიწყეს და რაღაც რეალური
პრობლემა შეიქმნა. თუ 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 აი არ მომისმენია, მაგრამ ძალიან საინტერესოა რა რა ახალი ტექნოლოგია მოიპოვეს. არა, პირიქით, როგორც მეუბნები, ეს ტექნოლოგია ძველია, როგორც ხდები ცეზიუმ-137, ამ შემთხვევაში გამოიყენება როგორც იმ რაღაც დანადგარის ელემენტი უბრალოდ. ხო, შეიძლება ყოველ შემთხვევაში თანამედროვე მილსადენებში, რაზე მე მისწავლია, იქ იყენებენ ასეთი გუჭიქვია აპარატს, რომელსაც ერთ ბოლოში ჩაუშვებს და თავიდან ბოლომდე გიკეთებს სკანირებას, მას ის არ არის რადიოაქტიური, ასე რომ რაღაცა ძალიან. Ну, ის ძველი მეთოდი არის და იმაზე. ვარნა, მინდა კითხოთ უფრო რომ დავმიწდეთ. ბოლო დღეებში საინფორმაციო საშუალებებში ძალიან ხშირი არის აი გაჩეხეს პარკი თბილისში, გაჩეხეს რუსთავში, გაჩეხეს ზუგდიდში, გაჩეხეს არ ვიცი კიდე ეს, ну, იპოდრომი პარკად არის ხლება ალბათ. მაგრამ პარკია. ფუნქცია შეიძლება ბოლო ხანებში. რაღაც ისეთი შთაბეჭდილებაა, რომ ვერჩით ბუნებას თითქოს. თან ძალიან ცინიკურად გამოიყურება, როდესაც ამ გაჩეხვას თუ ხიჭჭრას, როგორც არის სწორი ტერმინი, აწარმოებენ ადამიანები, რომლებიც დავამწვანონ ჩვენი ქალაქით, რაღაც ამდაგვარი წარწერით. ხო, ეს ძალიან დიდი პრობლემა არის, რეალურად იმდენად დიდი პრობლემა არის. ტური ამ შემთხვევაში აღმოჩნდა გამჭვირვალობა საქართველოს, რომელმაც შეისწავლა ის ჩანაცვლებული კიპარისების ოდენობა და ეს ცნობილი აფეორა, მოდით ასე დავარქვათ, გამოვიდა, თუმცა ჩვენ ნახეთ, რომ მერიის და შესაბამისად პროკურატურის ქმედებებიც არც თუ ისე ადეკვატური იყო იმის. ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში. ყოველ შემთხვევაში ჩვენ არ დაგვინახია ქმედითი ნაბიჯები. ძალიან პრობლემატური არის, იმიტომ რომ ქალაქი არ ექვემდებარება გარემოს ზემოქმედების შეფასების კანონს, არანაირად არ ექვემდებარება, ქალაქს არ აყავს გარემოს დაცვითი სამსახური, რომელიც არის გამწონების სამსახური, მაგრამ მე ხლაპარაკი, მაგრამ გარემოს დაცვითი სამსახური, რომელთანაც ვთქვათ, იგივე ვთქვათ, როდესაც შენდება ვთქვათ თქვენ რომ რუსთავიდან, არ ვიცი, რუსთავი მარნეულის გზის გაჭრა მოინდომოთ, ხომ? აუცილებლად თქვენ იძულებულები იქნებით გარემოს ზემოქმედების შეფასება ჩაატაროთ, რამდენი ხე მოიჭრება იმის საკომპენსაციო ღონისძიებები დაგეგმოთ. აქ რატომღაც უცებ შეცვალეს პროექტი იპოდრომთან და მოუჩეხეს ძალიან დიდი 500-მდე აბსოლუტურად საღიხე და ამაზე, ნუ, არანაირი ზემოქმედების ძალა არ აქვს, იმიტომ რომ არც საკომპენსაციო. ეხლა იმ ადგილას სადაც ხეები იყო, ეხლა გაივლის გზა, როგორც მე ვთქვი, და გამონაბულქვი გაიზრდება. გამონაბულქვი გაიზრდება. ჩვენ ისედაც ძალიან თბილისი ბოლო წლებში გადაიქცა მონსტრად, იმიტომ რომ არანაირი ურბანული დაგეგმარება ქალაქში არ ხდებოდა, ყველა სადაც უნდა იქაშენებდა ნაგებობებს, შესაბამისად ჩაიკეტა ქალაქი, სადაც არ არის, როგორც იძახიან გეოგრაფები, ის ადგილი, სადაც ქალაქი უნდა აშენებულიყო, ნუ, თანამედროვე ქალაქზე ლაპარაკი. და ძალიან ბევრი პრობლემა გვაქვს. სამწუხაროდ არ არსებობს ჰაერის ზუსტი მონიტორინგი, ანუ არსებობს მონიტორინგი, რომელიც დღეში სამჯერ ტარდება, მაგრამ ყველა ეს პარამეტრი არ აიღება, რაც უნდა აიღოს აღებული, თუმცა ეს პარამეტრებიც ძალიან შემაშფოთებელია, მაგალითად, მტრის ნაწილაკების ოდენობა რამდენჯერმე უფრო მეტია, ვიდრე ეს უნდა იყოს ნორმაში და ეს არის პერმანენტულად თბილისში უფრო მეტი, ეს არ არის ვთქვათ რომ ნუ რაღაცა ერთ დღეს ეგვიპტიდან, ხო, ეგვიპტიდან დაუბერა რაღაცა ქარმა. არა, ეს ყოველთვის ასე არის. ძალიან დიდია გამონაბოლქვი. 2001 წელს იყო შესწავლილი, რამდენად შეესაბამებოდა აღმაშენებელზე ჰაერის მდგომარეობა ევროკავშირის სტანდარტებს და ნუ აი ყველაფერი იყო 6-ჯერ, 7-ჯერ უფრო მაღალი, მათ შორის აზოტის გამონა, ისინი რა ქვია, ტყუის შემცველობა და პირდაპირ ეწერა თქვათ აი მკვლევაში, ძალიან საინტერესო კვლევა იყო, მოდელირება ჰქონდა გათვლილი, რამდენი ადამიანი გარდაიცვლება, ვინც აღმაშენებელზე ცხოვრობს წელიწადში აი ჰაერის მდგომარეობის გამო და ჰქონდათ დაახლოებით ასე რომ 150 ადამიანი წელიწადში გამოიწვევს ამ 150 ადამიანის ნაადრევ სიკვდილს და დაახლოებით 20,000-მდე იყო ნაადრევები, რომ იქნება ბავშვთა რაოდენობა, რომელსაც ბრონქული ასტმა დაემართება. ანუ ბავშვები იყო განსაკუთრებით მგრძნობიარე ჯგუფად გამოყოფილი. ამის შემდეგ ქვეყანაში ჩვენ არ ქონია ასეთი, როგორ გითხრათ, სრული კვლევა, რომელიც დაფუძნებული იქნებოდა არა ჩვენ პარამეტრებს, რომელიც არის საბჭოთა კავშირის დრომდე და საბჭოთა კავშირისასაც არ აკმაყოფილებს, არამედ აი ევროკავშირის ნორმები ჩვენ ჰაერის მონიტორინგში არ იყო. ეხლა დადგეს ახალი სადგური, როგორც იქნა 3 წლის ლოდინის შემდეგ ჰოლანდიელებმა გვაჩუქეს და ნუ ნახოთ, იქნება აი პერმანენტულ რეჟიმში როცა იქნება ეს ჰაერის ხარისხი, იქნება ამან მაინც შეაწუხოს ჩვენი მთავრობა, რომ მათი შვილები სხვა ჰაერს არ სუნთქავენ.
აი მე მარტო ერთი კითხვა მიჩნდება, როდესაც მიმტკიცებენ, რომ აი ეს ხეები იყო უვარგისი რაღაცა კომუნიკაციას, თუმცა ამის დასაბუთებელს არასდროს, ну, გეუნება და მორჩა. ა მათი შვილები იგივე ჰაერს უთქავენ. მაგ და ეს დაავადების რიცხვი საკმაოდ იზრდება ქვეყანაში და მათი შვილები ასევე არიან ყველაზე მგრძნობი არე, როგორ გითხრათ. ერთი კითხვა მაგდან ძალიან მოკლედ, რამე დამაიმედებელი გითხარით ახლა. ხო. ძალიან დამა ერთ რამეს ვიტყვი, აი ერთ რამეს ვიტყვი, ჩვენ რატომაც ვცდილობთ რომ ამ კაშხლებზეც გავამახვილოთ ყურადღება და ხეებზეც გვინდის მოჭაზეც გვექნება კიდევ აქციები და საერთოდ ეხლა გავცდილობთ რომ უფრო მეტი აქცია მოვაწყოთ რომ მოსახლეობის ყურადღება მივიღოთ, არის ერთი დამამედებელი რამე ვიცი მე, იქ სადაც მოსახლეობა აქტიურობს, იქ თავრობა იძულებულია რაღაცა დათმობებზე წავიდეს, ამიტომ აი ყველაზე დამამედებელი იქნება ის რომ მოსახლეობა თვითონ ჩაერთოს, ჩვენ თბილისში ამას უკვე ვხედავთ. მოსახლეობა თუ ვთქვათ 2-3 წლის წინ ადამიანები არ წუხდნენ ხეების გაჩეხვაზე, არ წუხდნენ იმაზე რა ხდებოდა ქალაქში. აი წელს მაგალითად მე შემიძლია ვთქვა რომ ყოველ მეორე დღეს ვიღაცა მირეკავს და მეუბნება აი მიშველე რაღაცა. მე მართალი არ ვიცი როგორ უშველო. ეს სხვა საკითხია, მაგრამ ადამიანებმა რომ გამოიღვიძა აი ეს არის ძალიან დამაიმედებელი, მე ასე მგონია. ძალიან დიდი მადლობა მწვანე ალტერნატივას ხელმძღვანელი მანა ქოშლაძე იყო ჩვენი სტუმარი.